ყველა მცდელობა ჩვენი ტრის პირდაპირ ვთქვათ რუსეთის ფედერაციის რომ იპო ადამიანები ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში რომლებიც მათი ინტერესების გამტრებები გახდებიან დამთავრდება კრახით. Რა თქმა უნდა შეიძლება ასეთ ფიგურები აღმოჩნდნენ თავისუფალ საზოგადოებაში ასეთ ფასსაც ვიხდით რომ ასეთ ადამიანებსაც აქვთ უფლება ისარგებლონ ყველა ჩვენი საერთო უფლებები და კონსტიტუციით უბრალოდ ისინი ვერ მოიპოვებენ ვერასოდეს ქართული ხალხის და ქართული საზოგადოების რაიმე არსებით მხარდაჭერას და ეს ასეა და ასე იქნება ყოველთვის ეს მხოლოდ მათი პოლიტიკური სირცხვილის საგანი იქნება ეს ერთადერთი ვარიანტია სადაც მე ვემხრობი ედინა ერასიას წარმომადგენელს რომელმაც თქვა რომ ის არის ახალი მიქოიანი ასეთი განცხადება გააკეთა მაგრამ საქმე შემდეგში მდგომარეობს რომ ავლაბრის მეტროს მიმდებარე ტერიტორიას 26 კომისრად აღარავინ აღარ გადააკეთებს და იქ ძეგლს 26 კომისრისას მათ შორის მიქოიანისას აღარავინ აღარ დადგამს საერთაშორისო სამართლით განისაზღვრება სახელმწიფო ღალატი სამი მუხლისგან შედგება სეპარატისტული მოლაპარაკება ტერთან ხელისუფლების ნების გარშე და ამას აკეთებს მოგაიდელი ამას აკეთებს დღის ბუჯანაზე მეორე საკითხი ეს არის ტრის მხარეზე მოქმედება ანუ ტრის სასარგებლოდ მოქმედება ამას აკეთებს დიდი პოლიტიკური ნაწილი სპექტრის პოლიტიკური სპექტრისა დიდი ნაწილი რომლებიც ღიად ამბობდნენ წლების გან ორი წელია უკვე რომ საქართველო არის აგრესორი ქვეყანა და საქართველომ დაიწყო ომი თუ კი რუსეთის პრემიერ-მინისტრთან საქართველოს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ისაუბრებს იმ სატკივარზე რომელიც 10000-ობით ქართულ დევნილს გააჩნია სწორედ პუტინის მოქმედებების შედეგად მაშინ შეფასებები იქნება ადეკვატური მაგრამ თუ კი ჩვენ მოვისმენთ საჯაროდ ხოლმე ზოგად განცხადებებს საქართველო-რუსეთ შორის კეთილმეზობლური ურთიერთობების აღდგენის აუცილებლობაზე და ასე შემდეგ და არ მოვისმენთ რა უნდა იყოს ის ბაზისი რასაც ეს ურთიერთობა უნდა ეყრდნობოდეს მაშინ ყველაფერი ნათელი გახდება და ამ შემთხვევაში არა მარტო ჩვენ არამედ ქართულ საზოგადოებას ექნება საბაბი კონდეს ძალიან კრიტიკული განწყობა ასეთი ტიპის პოლიტიკური ნაბიჯების მიმართ ეს არის გაბედული და სწორი ნაბიჯი თუ ჩვენ თანხდებით იმაზე რომ სამხედრო გზით გამორიცხულია ქვეყნის გამთლიანება ეს უნდა მოხდეს დიპლომატიური გზით აქ რუსეთის ფაქტორი არის უმნიშვნელოვანეს და გადამწყვეტი რუსეთთან ისტერიკის პირობებში ჩვენ რაც გვაქვს იმასაც დავკარგავთ ეს არა მარტო ერთეული პარტიების არამედ ზოგადად ჩვენი ქვეყნის სტრატეგია უნდა იყოს რომ რუსეთთან ჩამოვაყალიბოთ ნორმალური კეთილმეზობლური ურთიერთობა სხვაგვარად წარმოუდგენელია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და წარმოუდგენელია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ-სოციალური განვითარება. ვერავის ვერ ექნება საქართველოში და საქართველოს ოპოზიციაში თქვა რუსეთთან ურთიერთობის ექსკლუზივი ეს არის სრულიად წარმოუდგენელი რამ და ამის გარდა რა უნდა მოხდეს და როგორ უნდა გადაწყდეს პროცესები საქართველოში ეს ჩვენი გასაკეთებელია ეს გადაწყდება საქართველოს ქალაქებში და სოფლებში და არა მოსკოვში ბრიუსელში ან ვაშინგტონში.